შელაპარაკება, რომელიც ჩანთის სროლით დასრულდა ჭიდაობის ფედერაციაში, აღმასრულებელი კომისიის ხდომა ექსცესებით მიმდინარეობდა. შეხვედრა დაწყებისთანავე დატოვა ოლიმპიურმა ჩემპიონმა და ვეტერანმა მოჭიდავემ რომან რურუამ. მისი თქმით, პროტესტი იმ ფაქტს უკავშირდება, რომ ფედერაციის ხელმძღვანელობა მას მოსკოვისგან მიღებული მოსაწვევი არ გადასცა. მოსკოვში 4-წლის ოლიმპიურ ჩემპიონს საპატიო ჯილდო უნდა მიეღო. ცოტა ხნის შემდეგ კი ერთმანეთს ლუკა კურტანიძე და დავით გობეჯიშვილი დაუპირისპირდნენ ინციდენტი. იმით დასრულდა, რომ გობეჯიშვილმა კურტანიძეს ჩანთა ესროლა. მოსკოვის მსოფლიო ჩემპიონატზე საქართველოს ნაკრების შედეგები განიხილებოდა. ქართველმა მოჭიდავეებმა მხოლოდ ორი მედლის მოპოვება შეძლეს. ეს მიღწევა ფედერაციაში განხილვის საკითხი გახდა. შეხვედრა ამ დროისთვის უკვე დასრულებულია ფედერაციის პრეზიდენტის მალხაზ ჯორბენაძის გადაწყვეტებით. მოჭიდავეთა სამწვრთნელო შტაბს მომავალ ჩემპიონატამდე გამოსაცდელი ვადა ეძლევა. ჭიდაობის ფედერაციაში ჩვენი კორესპონდენტი ნანუკა იორდანიშვილი მუშაობდა. ნანუკა, როგორია ხდომის შემდგომი განწყობა, როგორ შეაფასეს და განმარტეს ხმაურიანის ხდომა ფედერაციაში? აღმასკომის ხდომა ჭიდაობის ფედერაციაში სულ რამდენიმე წუთის წინ დასრულდა, თუმცა კომენტარები ინციდენტებთან დაკავშირებით არ გაკეთებულა. ხდომა თავიდანვე ექსცესებით დაიწყო, როდესაც ხდომა დატოვა ჭიდაობის ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტმა რომან რურუამ. ის აპროტესტებდა იმას, რომ მან ჭიდაობის ფედერაციისგან ვერ მიიღო მოწვევა, რომელიც მის გამგზავრებას უზრუნველყოფდა მოსკოვში გამართულ მსოფლიო ჩემპიონატზე. მასზე, როგორც ოლიმპიურ ჩემპიონზე, რომელმაც განსაკუთრებული წვლილი შეიტანა, როგორც ოლიმპიურმა ჩემპიონმა ჭიდაობის სახეობაში, მაგრამ მიუხედავად ჩვენი ყველანაირი მცდელობისა, რომ დაუკავშირებოდით მას და მოგვეძებნა, დაახლოებით ერთი თვის წინ იყო ეს მოწვევა ჩამოსული და ერთი თვის განმავლობაში მე პირადად უკავშირდებოდი მას მობილურით და არ პასუხობდა, ასევე დავავალე გოგოებს და ის არც ერთ ფედერაციის ნომერს არ პასუხობდა. ცოტა ხანში მეორე ინციდენტიც დაფიქსირდა ამ ხდომაზე, როდესაც ლუკა კურტანიძესა და მსოფლიო ჩემპიონ დავით გობეჯიშვილს შორის მოხდა შელაპარაკება. სავარაუდოდ ეს შელაპარაკება უკავშირდებოდა იმ მიზეზებს, თუ რატომ ვერ წარსდგა საქართველოს ნაკრების სათანადოდ მოსკოვის ჩემპიონატზე. შეგახსენებთ, რომ ინციდენტის მონაწილეებს ხდომის დასრულების შემდეგ კომენტარები არ გაუკეთებიათ. ხდომა კი ერთი შედეგით დასრულდა. მიღებულია გადაწყვეტილება, რომ ჭიდაობის ფედერაციის სამწვრთნელო შტაბი ჯერჯერობით არ შეიცვლება. მე შენს გზაზე გავიარე და შენ გზაზე ვიმოსკები. შენ რო არ ყოფილიყავი, არ იქნებოდა აქ სხვები და ვერ გავიგე ერთმანეთს, როგორ უნდა ველაპარაკო. იყო მსჯელობა, რა თქმა უნდა, მსოფლიო ჩემპიონატზე, რომელიც ბერძნულ მომავალ ნაკრებისთვის იყო არადამაკმაყოფილებელი და არ იყო კარგი, რა თქმა უნდა. იმსჯელა პრეზიდიუმმა და მიიღო გადაწყვეტილება, რომ ბერძნულ მომავალის მთავარ მწვრთნელს და მის კორპუსს მისცეს კიდევ ერთი შანსი, რომ მათ შეცვალონ მწვრთნის პროცესი, რათა მომავალი წელი იყოს უფრო წარმატებული, ვიდრე იყო წევანდელი წელიწადი. ჭიდაობის ფედერაციის აღმასკომის ხდომა დასრულდა ერთადერთი შედეგით. მიღებულია გადაწყვეტილება, რომ სამწვრთნელო შტაბი მომავალ მსოფლიო ჩემპიონატამდე არ შეიცვლება. მადლობა ნანუკა. ნანუკა იორდანიშვილი საუბრობდა ჭიდაობის ფედერაციის ხმაურიანი აღმასკომის ხდომის შესახებ. ციუდოს აღმასრულებელი კომიტეტი კი ნაკრების ახალი მწვრთნელის კანდიდატურაზე მსჯელობს. ამ ეტაპზე ამირან ტოტიკაშვილის შემცვლელად მხოლოდ სოსო ლიპარტელიანი სახელდება. სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა სამინისტრო სწორედ მას უწევს რეკომენდაციას. ლიპარტელიანი ციუდოს ახალგაზრდული ნაკრების მწვრთნელია. ტოტიკაშვილი კი ტოკიოში მიმდინარე მსოფლიო ჩემპიონატზე მომხდარი ინციდენტის შემდეგ გადადგა. ტოკიოში ქართველი ოლიმპიური ჩემპიონი ირაკლი ცირეკიძე მწვრთნელთა დაუდევრობის გამო ჩემპიონატს შეხვედრაზე დაგვიანების მიზეზით გამოეთიშა. ამ ინციდენტს ფედერაციაში კიდევ რამდენიმე ცვლილება მოყვა. 20 სექტემბერს თანამდებობა საკუთარი სურვილით დატოვა ფედერაციის პრეზიდენტმა დილარ ხაბულიანმა. გადადგა მწვრთნელთა კორპუსის შემადგენლობაც, ვინ ჩაუდგება ნაკრებს სათავეში ხდომის დასრულების შემდეგ გახდება ცნობილი.
ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოდან დაახლოებით 30 მეტრის მოშორებით აფეთქება მოხდა ინციდენტი გუშინ ღამის პირველ საათზე. სავარაუდოდ თვითნაკეთი მოწყობილობის ამოქმედებამ გამოიწვია. არაოფიციალური ვერსიით შემთხვევის ადგილას ორი ასაფეთქებელი მოწყობილობა იყო დამონტაჟებული, მხოლოდ ერთი ამოქმედდა, მეორე კი მოგვიანებით გამნაღმველებმა გააუვნებელ ყვეს. აგურის კედლის ნაწილი, რომელიც საელჩოს ირგვლივ არსებულ კედელს მიმდებარე ტერიტორიისაგან ყოფს, გამონგრეულია. მომხდართან დაკავშირებით შეერთებული შტატების საელჩომ პირველი ოფიციალური კომენტარი ცოტა ხნის წინ გაავრცელა. საელჩოს განცხადებით აფეთქება არ იყო მას ტერიტორიაზე ან საელჩოს კედლის უშუალო სიახლოვეს. აფეთქების შედეგად საელჩოს საკუთრება არ დაზიანებულა, დანარჩენს კი გამოძიება დაადგენს. კონსტიტუციური პროცესის მიმდინარეობის პროცესს ქორთიარდ მარიოთში განიხილავენ. შეხვედრას არასამთავრობო ორგანიზაციების, სახელმწიფო საკონსტიტუციო და საზოგადოებრივი საკონსტიტუციო კომისიების, ასევე ხელისუფლების ოპოზიციის წარმომადგენლები და ექსპერტები ესწრებიან. ბრგვალი მაგიდის ფორმატში არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები პროცესის საჯაროობას აფასებენ და კონსტიტუციური ცვლილებების პროექტთან დაკავშირებით საკუთარ შენიშვნებს გამოთქვამენ. ეს არის არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ ორგანიზებული კიდე ერთი შეხვედრა. ჩვენ ბუნებრივია სიამოვნებით მიიღებთ ამ შეხვედრაში მონაწილეობას, მოვისმენთ მათ წინადადებებს. მე ვფიქრობ, რომ გასული ორი თვის განმავლობაში 30 მეტი შეხვედრა, რომელიც გაიმართა დედაქალაქში და რეგიონებში, აბსოლუტურად ზუსტად ასახავდა იმ მიზანს, რაც უკავშირდება კონსტიტუციური პროექტის საჯარო განხილვას, მაგრამ ეს შეხვედრაც ალბათ ამოყენებული იქნება ამ მიზანს. მიზანი გასაგებია, რა ერთხელ თქმულა, რომ ჩვენ ბევრად უკეთესი ბალანსი მივიღოთ ამ ქვეყანაში პოლიტიკურ შტოებს შორის, ვიდრე დღეს არის. ჯერჯერობით ამ ცვლილებებით ეს გაუმჯობესება არ ხდება. სამწუხაროდ პირიქით პარლამენტი კიდევ უფრო სუსტდება, ხოლო ძლიერი პრეზიდენტის ნაცვლად სუპერ ძლიერი პრემიერი მოგვევლინება. თუმცა არ არის მხოლოდ ეს პრობლემები, არ არის მხოლოდ ეს საკითხები და ჩვენ გვაინტერესებს რა იქნა გათვალისწინებული იმ შენიშვნებიდან, რაც ჩვენ წარუდგინეთ საპარლამენტო კომისიას და ვთვლით, რომ პროცესი ჯერ დასრულებული არ არის. ძირითადი მიზანი დღევანდელი შეხვედრის არის შეფასება პროცესისა, რომელიც მიმდინარეობდა უკანასკნელი ორი თვის მანძილზე და გრძელდება, რა თქმა უნდა, პარლამენტში, კერძოდ კონსტიტუციური კანონის პროექტის განხილვისა. ჩვენ გვინდა, რომ სამოქალაქო საზოგადოება რაღაც მეტნაკლებად შეჯერებული ერთიანი შეფასება მისცეს, რამდენად ღია და მონაწილეობით იყო ეს პროცესი და რაც მთავარია, რამდენად ხდება ან მოხდება იმ ძირითადი რეკომენდაციების ასახვა. საყოველთაო საჯარო განხილვიდან საკანონმდებლო ორგანოში. რამდენიმე თვიანი პროცესის შემდეგ საკონსტიტუციო ცვლილებებზე დღეს უკვე უმრავლესობის წევრები მსჯელობენ. მანამდე კი ქვეყნის მოწყობის ახალ მოდელზე საყოველთაო სახალხო განხილვის კომისია საზოგადოების სხვადასხვა ფენის წარმომადგენლებთან და რეგიონების მოსახლეობასთან განიხილავდა. კომისია მუშაობა გასულ კვირას დაასრულა. საქართველოს პარლამენტი იწყებს საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი საქართველოს პოლიტიკისთვის და საქართველოს პოლიტიკური კულტურის განვითარებისთვის. თქვენ იცით, რომ მრავალი რეგიონული შეხვედრა გამართა, არასამთავრობო ორგანიზაციები, სამეცნიერო სფეროების წარმომადგენლები, პოლიტიკური პარტიები იყვნენ ჩართულნი ამ პროცესში და უკვე პარლამენტი დაიწყებს კონსტიტუციური ცვლილებების განხილვას. საქართველოს მთავრობის პროგრამაში მონაწილე სადაზღვევო კომპანიებმა ჯანდაცვის მინისტრს მიმდინარე სამუშაოების სამსახველი ფოტო მასალა გააცნეს. ანდრია ურუშაძის განცხადებით, ქვეყანაში ჯანდაცვის ახალი რეფორმა ამოქმედდება. პროექტის ფარგლებში 46 თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი საავადმყოფო უნდა აშენდეს. სამუშაოები 2011 წლის დეკემბრისთვის დასრულდება. საქართველოს შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის გადაწყვეტილებით შეიქმნება ასევე ინსპექტირების ჯგუფი, რომელიც პროექტით გაწერილი სამუშაოების ვადებს განსაზღვრავს და ხარისხის მონიტორინგს უზრუნველყოფს. ინსპექტირების ჯგუფის მუშაობას კი ჯანდაცვის მინისტრი პირადად გააკონტროლებს. შეხვედრის დასასრულს სადაზღვევო კომპანიებმა ეთიკის კოდექსაც მოაწერეს. პირადად ვიღებ პასუხისგებლობას ამ შენებლობების ზედამხედველობაზე. ვქმნი ინსპექტირების ჯგუფს სამინისტროში, რომელიც შენებლობის ყველა ეტაპზე მივა და ჩემთან ერთად გააკონტროლებს იმ შეთანხმებების მიღწევას, რომელიც გვაქვს ჩვენ სადაზღვო ბიზნესთან და მე იმედი მაქვს ჩვენ ყველანი ვიქნებით ერთად მომსწრე ახალი სამავადმყოფოების გახსნისა, რომელიც ერთხელ და საბოლოოდ უნდა დამთავრდეს საქართველოს რაიონებში ამ ძველი დანგრეული შენობების ერა. ჩვენ ძალიან სერიოზულ ყურადღებას დაუთმობთ, ეს არის ერთობლივად ადამიანური რესურსის განვითარებას, ანუ პროფესიული კადრების განვითარებას, მომზადებას სწორედ აი ამ ახალი ინფრასტრუქტურისთვის. იმიტომ რომ ამის ჯამია ადამიანის, ინფრასტრუქტურის და იმ პროცესების და პროცედურების, რომლითაც შიგნით ხდება
მიწოდება მომსახურების შედეგი კარგი ადამიანისთვის შეიძლება იყოს მარტო აი ამ ყველაფრის ერთობლიობაში. ეს არის აბსოლუტურად სოციალური პროექტი, ჰოსპიტალური რეფორმა საქართველოში, რომელშიც აქტიურად არის ჩართული სადაზღვეო კომპანიები. ჩვენი კომპანია არქიმედეს გლობალ ჯორჯია საქმეობა აღებული ლაგოდეხში და წნორის რაიონში 40 საწოლი ადგილის აშენების, რომელიც უკვე დაწყებულია და პირველდაგემენს აუცილებლად დამთავრდება. გარდა ამისა, ჩვენ დავიწყეთ უკვე იმაზეც ფიქრი, რომ ვინ იმუშავებს ამ ჰოსპიტლებში და ისრაელის წამყვან კლინიკებთან გავაფორმეთ კონტრაქტი და ტრენინგებაზე და გადაკვალიფიკაციაზე ამ ჩვენი თანამშრომლებში.